საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ მოდელირებული პერსონალური გაშლა. შემკითხველს აინტერესებს 14-30 დღის პროგნოზი, უახლოესი მომავლის პროგნოზი 14-30 დღის განმავლობაში. ტარო გაიშლება მარტივი სქემის მიხედვით და დავსვავ 4 შეკითხვას. ფორსურად 4 პოზიცია. 4 პოზიცია იქნება გათვალისწინებული. შემკითხველს აინტერესებს პირველი შეკითხვა. რა პოზიტიური მოვლენები ელოდება მას აღნიშნულ დღეებში, აღნიშნულ პერიოდში, 14-დან 30 დღემდე? აი ესე. პირველი შეკითხვა. რა პოზიტიური მოვლენები, ანუ რა კარგი მოვლენები ელოდება აი ამ პერიოდში, 14-30 დღის განმავლობაში? მეორე შეკითხვა იქნება. რა ნეგატიური, ანუ რა ცუდი მოვლენები ელოდება შემკითხველს 14-30 დღის განმავლობაში? მესამე შეკითხვა. მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში? და მეოთხე პოზიცია. ტაროს რჩევა, თუ როგორ უნდა იმოქმედოთ პირველი და მეორე პოზიციებთან მიმართებაში, ანუ პირველი და მეორე იყო პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები. მაშას ადამიან, ვიწყებთ გაშლას. შეგახსენებთ, მიმდინარეობს ტაროს მოდელირებული პერსონალური გაშლა. პირველი. კარგი მოვლენები 14-30 დღის განმავლობაში. მეორე. ნეგატიური მოვლენები აღნიშნულ, აი ისევ 14-30 დღის განმავლობაში. მესამე. მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში? და მეოთხე. ტაროს რჩევა, როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციებში? ან პირველი და მეორე არის ეს პოზიტიური და ნეგატიური მოვლენები. პირველი. პოზიტიური მოვლენები, რომლებიც გელოდებათ ამ პერიოდში 14-30 დღის განმავლობაში, უახლოვეს პერიოდში. ვიდეო აქტუალური იქნება მაშინ, როცა თქვენ ნახავთ. ესე იგი, რომლებიც გელოდებათ ამ პერიოდში, თქვენ გელოდებათ პოზიტიური შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან და ძალიან კარგი ურთიერთობა, როგორც ოჯახების დონეზე, პერსპექტივა. უძრავი ქონება, ფინანსები, ინტელექტი ჩანს აქ. როიტყვენ, ინტელექტუალური, ძალიან დამშვიდებული, ძალიან გაწონასწორებული ინფორმაცია. მეორე. ნეგატიური სიტუაციები, რაც გელოდებათ 14-დან 30 დღის განმავლობაში. ნეგატიური სიტუაციები. რაღაცა კონფლიქტური სიტუაციიდან უნდა გახვიდეთ. კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნება და აი ამ სიტუაციიდან გასვლას გირჩევთ. გადიხართ ფაქტიურად. მესამე. მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში? მთლიანობაში აღნიშნულ პერიოდში მოვლენები წარიმართება ძალიან აქტიურად და კონფლიქტურად. ისეთ სხვადასხვა ადამიანები ცდილობენ, რომ ყველამ თავისი სიტყვა გაიტანოს, ყველამ თავისი გაიტანოს, ყველა გამოვიდეს გამარჯვებული, ყველა თავისას ცდილობს. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია მთლიანობაში, აი ამ აღნიშნულ პერიოდში.
Taros rcheva, როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციებში? აბა ვნახოთ. როგორ უნდა იმოქმედოთ? თქვენ გაქვთ მხარდაჭერა მამაკაცის მხრიდან და ნურაფრის დარტი ნუ გექნებათ. ეს მამაკაცი არ არის ისეთი პატარა ასაკის მამაკაცი. არის რო იყვნენ ძალოვანი პიროვნება. Ну, рагацис хелмцванელი, დაწესებულების თუ რაღაცაი, რაღაცაი ძალოვანი პიროვნება, ძალაუფლება აქვს. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. ეხლა ვნახოთ, აბა მეორე ვარიანტი როგორი იქნება. Таро გაიშლება. Но сам вариант адиос, сам вариантат. Да, მიმდინარეობს კაროს გაშლა, მოდელირებული პერსონალური გაშლა. შემკითხველს აინტერესებს 14-დან 30 დღის განმავლობაში რა პოზიტიური და რა ნეგატიური მოვლენები მოხდება. პირველი. პოზიტიური მოვლენები. მეორე, ნეგატიური მოვლენები. მესამე, მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში. მეოთხე, ტაროს რჩევა, როგორ უნდა მოიქცეთ პოზიტიურ და ნეგატიურ სიტუაციებში. პირველი, პოზიტიური მოვლენები, რომლებიც გელოდებიან ამ პერიოდში. რაღაცას აქტიური კარტია. რაღაცას გაიტანთ, აი თქვენი აქტიურობით, თქვენი მიზანდასახულობით, რიტყვენ აი საბრძოლო კარტი, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურად იბრძვით აი ამ რაღაცა თქვენი მიზნის გასატანად, ასე ვთქვათ, რომ გაიტანოთ თქვენი მე. ნეგატიური სიტუაციები. ნეგატიური სიტუაცია არის ასეთი, აქ ჩანს ეს იგი აქ აქტიურობა, მაგრამ აქ უკვე გაჩერება. რაღაცა დონეზე შეჩერება ჩანს, რაღაცა პროცესის მართალია იბრძვით, მაგრამ შეიძლება იცით რა, როგორი რაღაცა რო ადამიანი აბაკუნებდეს ეს ერთ ადგილზე ფეხებს, მაგრამ წინ ვერ მიდიოდეს. რაღაც ცოტა ისეთი სიტუაცია. არის კონფლიქტური სიტუაცია იბრძვით თქვენ და სხვათაშორის ეს არის ესე იგი ეს სიტუაცია რამდენად პოზიტიური არ ვიცი, მაგრამ თქვენ ეს სიტუაცია რო იყო თქვენს წისქვილზე ასხავს წყალს. თქვენ ეს გაწყობთ, ეს იყო აუცილებელი. ეს არის რო იყო ბრძოლა თქვენი მეს დასამკვიდრებლად. და მაგრამ მაინც გაჩერებულია რაღაც ისე განვითარება აკლია ამ სიტუაციას. მესამე, მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში? მთლიანობაში აღნიშნულ პერიოდში წარიმართება მოვლენები ასე. თქვენ ეძებთ გზას, რაღაცა გზის ძიებაში ხართ, რაღაცა გამოსავლის გზის ძიებაში. და აბა ვნახოთ ტაროს რჩევა, როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციებში. ტაროს რჩევა, როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციებში. როგორ და ჩემოკარგო არავითარი კონფლიქტი არ გინდათ, უფრო მშვიდობიანად დიალოგის გზით, უფრო მეც მიაღწევთ დიალოგის გზით. აი ასეთი რჩევა მოგცათ ტარო, მშვიდობიანი დიალოგის გზით. ასე რომ გირჩევთ აი ამ პირველ და მეორე არკანებში, აი პირველი იყო პოზიტიური მოვლენები, რომლებიც გელოდებათ ამ პერიოდში. ეს აი ეს კონფლიქტური აი სიტუაცია, რომელსაც აი პოზიტიური ინფორმაციით მოგვაწყოთ აი ამ არკანმა, ხო? აი ეს თქვენ გეხმარებათ რაღაცა წინსვლაში, იცით, რომ აი თქვენი ის გაიტანოთ რაღაცა თქვენი გეგმა თუ თქვენი მიზანი. ეს აუცილებელია თქვენთვის, ხო გესმით? მაგრამ შემდეგ ამას მოყვება ეს რეზიუმეს სახით გე ნებით, ამას მოყვება რაღაცა სტაგნაციასავით, დაწყებული საქმე, რო იყვნენ გაჩერებულია, თუმცა რაღაცა დონემდე მიღწეული. აი შემდეგ უკვე ჩანს მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში. ჩანს უკვე გზა, რომ რაღაცა მიღწეული, ხო? მიღწეულის რეალიზება მოახდინოთ.
ესმით რაღაცა მიღწეულის რეალიზება. ამისთვის ეძებთ გზას. და მეოთხე ტაროს რჩევა როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციაში. ტარო გირჩევთ, რომ მშვიდობიანი, უფრო მეტად მშვიდობიანი და დიალოგის გზას დაადგეთ. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. მოდელირებული პერსონალური გაშლის მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი ეს არის პირველი შემკითხველი მისვავს ასეთ შეკითხვას. პირველი პოზიტიური მოვლენები, რომლებიც მელოდებენ ამ პერიოდში 14-დან 30 დღის განმავლობაში. უბრალოდ ნახოთ პირველი, მეორე ნეგატიური მოვლენები აინტერესებს შემკითხველს. მესამე, მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში, მესამე. და მეოთხე, ტაროს რჩევა, რას ურჩევს ტარო შემკითხველს, როგორ უნდა იმოქმედოს პირველ და მეორე სიტუაციაში. პირველი, პოზიტიური მოვლენები, რომლებიც გელოდებათ ამ პერიოდში. და ვეუნები შემკითხველს, რომ პოზიტიური მოვლენა, რაც ელოდება მას აი ამ პერიოდში, ეს არის მშვიდობიანი კარტი, განვითარების კარტი, ტრანსფორმაციის კარტი, მაგრამ ნელა მოვლენების მიმდინარე კარტი. გესმით? მიაღწევთ, მაგრამ ნელა. ხო გესმით? მიაღწევთ თქვენ დასახულ მიზანს, მაგრამ ნელა. აბა მეორე ნეგატიური სიტუაციები რა გელოდებათ უახლოს პერიოდში. ნეგატიური სიტუაცია. აქ არის ცოტა შიში, HV, რაღაცის მიმართ, უნდობლობაც, რაღაც საკუთარ თავში არ ხართ დარწმუნებული. გესმით? და რაღაც გარკვეულწილად თითქოს ენერგიის გამოფიტვაც. ესეც შეიძლება იყოს. მთლიანობაში როგორ წარიმართება მოვლენები აღნიშნულ პერიოდში. აბა ვნახოთ მთლიანობაში როგორ წარიმართება აღნიშნულ პერიოდში მოვლენები. კარგად, საკმაოდ კარგად წარიმართება. შვიდად, ზოგადად შვიდად წარიმართება და აბა ვნახოთ მეოთხე ტაროს რჩევა როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ და მეორე სიტუაციაში. როგორ უნდა იმოქმედოთ? ტარო გირჩევთ, რომ რაღაცაზე დაასრულოთ საუბარი. ეს არის მესამე ვარიანტი და ალბათ თქვენ უფრო გენიშნებათ, თქვენთან რეზონირდება ალბათ. რაღაცაზე დაასრულოთ საუბარი, რაც ბადებს თქვენში შიშს, გაუბედავობას, რაც გართმევთ ენერგიას, ხო გესმით? აი ეს უნდა დაასრულოთ თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. მე გაჩვენეთ თქვენ და გაიშალა ტაროს მოდელირებული პერსონალური გაშლა სამ ვარიანტად. ვიდეო აქტუალურია მაშინ, როცა ნახავთ. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, ასეთი მოდელირებული პერსონალური გაშლები, ასე ვთქვათ, და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ჩვენს ტაროს არხზე. აგრეთვე მოიწონეთ ვიდეო მადლიერების გამოხატვის მიზნით, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და დალაიქეთ, ასე ვთქვათ. და აქ თავაზობთ პერსონალურ გაშლას ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ესეთი ჩართვა, ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჩამფრთელობა, კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.